ერთ-ერთ ქორწილში ვარ და მოდის ჩემს ეს მთვრალი კაცი, თან კოცნის ყველა, ოღონ კაცები. მთვრალი. ხო და მოდის ჩემსკენ კაცი, ასე ბარბაცი. ბარბაცით ყანწი უჭირავს ხელში. ლოყა მზად გაქვს. ხო, ნუ ახლა ლოყა მზად მაქვს და ერთი სამკაციანი მრევლი მოყვება უკან რა. ეს ხო და ხო შეიძლება რო ავდგებ. კი. ხო და მოვიდა და დამადგა ახლა თავზე და მეც ახლა რო დამადგა თავზე ადგომა დავაპერე ახლა ისა და არა, შენ დამაჭირა ჩლიკი აქ. ხო გახსოვს ეს ჩლიკი და არ ადგეო. არ ადგეო. ხო და ნუ ჩემ მე მეფერება განა რამე ცუდს ამბობს რა. და ეს ყანწი უჭირავს ხელში და ასე მე იქანავებს, მელაპარაკ ამას აქანავებს ამ ყანწს ახლა რაღაც შლის ხელ. ოთხჯერ ჩავუმატე სამ ყანწში ღვინო. სულ ჩემ მუხლებზე გადაიარა. როგორია? ცისკა ცოლიკაური მქონდა სავსე ტახტსაცმელები. აჭყაპუნებდი, არა? ბატიკებში, ბატიკებში. იმდენად დავისვა, მე ვხარი ცემინება სანამ არ დამაწყდა დალი ადამიანი ამ რევმატიზმებით აბა. ზოგი.